8 წლის ასაკში ვიფიქრე, რომ სიცოცხლე თვითმკვლელობით უნდა დამესრულებინა. რატომ? იმიტომ, რომ არ მქონდა იმედი. ამიტომ გადავწყვიტე დაუნებებულიყავი. 10 წლის ასაკში ვეცადე თავი დამეხჩა 50 სანტიმეტრის სიღრმის წყალში, ჩემს სახლში. მამა ჩემს უთხარი, რომ უბრალოდ განტვირთვისთვის მინდოდა. სინამდვილეში კი სიცოცხლის დასრულება მსურდა. ვფიქრობდი, უკვე საკმარისია. ძალიან რთული იყო, რადგან ადამიანები მამცირებდნენ და დაიწყე იმის დაჯერება, რომ უმაქნისი, უიღბლო და წარუმატებელი ვიყავი. რომ ვერასდროს ვიქნებოდი ისეთი ვინმე, რომელიც ადამიანებს მოეწონებოდათ და მიიღებდნენ. არ შემეძლო შემეცვალა ჩემი მდგომარეობა. არ შემეძლო ერთ დღეს გამიღვიძა და მეთქვა: ჰეი, მომეცით ხელები და ფეხები. მე მჭირდება კიდურები. უამრავი კითხვა მქონდა, მაგრამ არ მქონდა პასუხები. ვეკითხებოდი დედაჩემსა და მამაჩემს: რატომ მოხდა ეს? ვეკითხებოდი ექიმებს: რატომ მოხდა ეს? მაგრამ მათ არაფერი იცოდნენ. არის ცხოვრებაში რაღაცები, რაც შენზე დამოკიდებული არ არის, რომლის შეცვლაც არ შეგიძლია. უბრალოდ უნდა იცხოვრო ასე. მინდა იცოდეთ, რომ მარტო ყოფნისა და უმიზნო ცხოვრების შიში არის ისეთი რამ, რაც ყველაზე მეტად უუნაროს ხდის ცხოვრებაში. შენ უნდა იცოდე პასუხი ორ კითხვაზე: ვინ ხარ და რა გინდა? მე მაგალითად ბავშვობაში გავაანალიზე, რომ იყო არჩევანი, რომელიც უნდა გამეკეთებინა. ან დამეჯერებინა ის, რასაც სამყარო მეუბნებოდა და მერწმუნა, რომ ყველაფერი ცუდი ჯერ კიდევ წინ მელოდა, ან დამეჯერებინა, რომ ღმერთს ვუყვარვარ. ეს რთული იყო, რადგან როდესაც ღმერთი ამბობს ბიბლიაში, რომ მაქვს გეგმა შენთვის, მე ვფიქრობ: მართლა? და მე ვლოცულობდი ჩემი კიდურებისთვის: შენ რა გინდა? მე მინდოდა ხელები და ფეხები. არ არის რთული ამის დაჯერება. ბიბლიის ღმერთი ამბობს, რომ მას აქვს გეგმა შენთვის. ხედავ დროის ამ მონაკვეთს. მე ვიყავი მომავლისკენ მიმავალი 8 წლის ბავშვი. წარმოდგენაც კი არ მქონდა, რა იქნებოდა წინ. ბიბლია ამბობს, რომ ღმერთს აქვს გეგმა. ჩვენ ვერ ვხედავთ მას, და ერთი შეხედვით სისულელეა ირწმუნო რაღაც, რასაც ვერ ხედავ, მაგრამ რწმენა გეხმარება ამის გაკეთებაში. სწორედ ესაა რწმენა, და რწმენა მაშინ მოდის, როდესაც ისმენ ღმერთის სიტყვას. როდესაც მე მოვისმინე ღმერთის სიტყვა, ჯერ ისევ არ მესმოდა მისი სიყვარულის, მისი გეგმის. ამიტომ ვილოცე უფლის გეგმის ჩემთვის გაცხადებაზე. თუმცა ის არ მპასუხობდა. და როდესაც შენ არ გესმის ღვთისაგან არაფერი, გამოგაქვს საკუთარი დასკვნა. ამ მომენტიდან მოყოლებული იღებ თუ არა გადაწყვეტილებას, გწამდეს ბოლომდე და ელოდებოდე, რათა დაინახო რა მოხდება. იღებ თუ არა გადაწყვეტილებას, ენდობოდე მას. თუ მიდიხარ დასკვნამდე, რომ იფიქრო და თქვა შემდეგი: ღმერთი არ არსებობს, მე მარტო ვარ. არ არსებობს იმედი, არ არსებობს მიზანი. ვნებდები. მე ვიქნები ბულინგის მსხვერპლი მთელი ჩემი დარჩენილი ცხოვრების განმავლობაში. და ვერასოდეს დავქორწინდები, ვერასოდეს მეყოლება შვილები და ვერასოდეს ვიქნები ბედნიერი. რას აირჩევ შენ? 10 წლის ასაკში ვცადე თვითმკვლელობა, მაგრამ ჯერ ისევ აქ ვარ. ერთადერთი, რასაც ვხედავდი, იყო დანგრეული ცხოვრება და წარმოდგენაც არ მქონდა, რომ ოდესმე იარსებებდა იმედი მისთვის, ვინც მართლაც უუნაროა. ემოციურად, მენტალურად, სულიერად, ფიზიკურად, მთლიანად ვგულისხმობ ყველა სფეროს. არჩევანი, რომელიც ჩვენ გვაქვს, არის ან დანებება, ან გაგრძელება. რას აკეთებ, როდესაც ეცემი? დგები? პირველი რეაქცია დაცემის შემდეგ სწორედ ადგომაა. მაგრამ ცხოვრებაში არის მომენტები, როდესაც ეცემი და გგონია, რომ აღარ გაქვს ძალა წამოდგე. მე ძირს ვწევარ ახლა, სახით ძირს, და არ მაქვს არც ხელები და არც ფეხები. ჩემთვის შეუძლებელი უნდა ყოფილიყო ფეხზე წამოდგომა, მაგრამ ეს ასე არაა. იცით, მე 100 ჯერ ვეცდები, რომ წამოვდგე, და თუ ვერ შევძლებ 100-ვე ჯერ,
თუ არ გამომივა და დავნებდები, როგორ ფიქრობ, ოდეს მეავდგები? არა. მაგრამ თუ არ გამომდის, ვცდილობ ისევ და ისევ, რადგან ვიდრე ვცდილობ. ყოველთვის არის ადგომის შანსი. არასდროს არ არის დასასრული. ვიდრე არ დანებდები, ჯერ კიდევ არის იმედი. დღეს მე იმისთვის არ ვარ აქ, რომ გითხრათ, მე მესმის თქვენი ტკივილი. მე არ ვიცი, როგორია თავს გრძნობდე მსუქნად და გქონდეს კვებითი ქცევის დარღვევები. მე არ ვიცი, როგორია გყავდეს გაყრილი მშობლები. არ ვიცი, როგორია ეს, არ ვიცი. მაგრამ ვიცი, როგორია იყო გულგატეხილი. ვიცი, როგორია იყო მარტო და გრძნობდე იმედგაცრუებას. მაგრამ მინდა იცოდე, რომ ეს არ არის დასასრული. მნიშვნელოვანი არის ის, თუ როგორ დაამთავრებ. იქნები ბოლომდე ძლიერი და იპოვი ძალას, რომ წამოდგე ფეხზე, თუ არა. ხანდახან ჩემ თავს არ ვეკუთვნოდი. თითქოს მე არ ვიყავი, ისევ ბრაზდებოდი ჩემს ცხოვრებაზე და მინდა გითხრა, რომ ხანდახან შენს ცხოვრებაში იქნება მომენტები, როდესაც იგრძნობ. თითქოს ზღვარზე ხარ, როდესაც უუნარო უყურებ ამ სამყაროს. მაგრამ როდესაც ზურგს აქცევ ტყუილსა და სიცრუეს და მიდიხარ ჭეშმარიტებასთან, ჭეშმარიტება გათავისუფლებს შენ. გამოვიყურები თუ არა შენთვის უუნაროდ დღეს? არა. როდესაც რწმენით დადიხარ და არა ხედვით, უუნარო აღარ ხარ. არამედ უკვე ღმერთი არის ყოვლის შემძლე შენს ცხოვრებაში. და მას შეუძლია გააკეთოს რა? ეფესელთა 3:20-ში წერია: მას შეუძლია განუზომლად მეტის კეთება, ვიდრე ჩვენ ვთხოვთ ან ვფიქრობთ. რას ნიშნავს ეს? ეს რეალურად იმას ნიშნავს, რომ ღმერთს აქვს კარგი გეგმა. ის არასოდეს დაგვიკავებს სიკეთეს. 15 წლის ვიყავი, როდესაც წავიკითხე ივანეს მეცხრე თავში კაცის შესახებ, რომელშიც ბრმა დაიბადა და არავინ იცოდა რატომ. ყველა ეკითხებოდა იესოს, თუ რატომ დაიბადა ის კაცი ბრმა. მათ მსგავსად არც ჩემმა ექიმებმა იცოდნენ, რატომ დავიბადე ასეთი. არც ჩემმა მშობლებმა იციანეს. ჩვენ არ გვაქვს რაიმე პასუხი ჩემს თანდაყოლილ ფიზიკურ ნაკლოვანებაზე. იესომ კითხვა, რომ ის კაცი ასეთად დაიბადა იმისათვის, რათა ღვთის საქმენი გამოცხადდეს მასში. იესო ანერწყვებს მიწაზე, ზელს ტალახს და სახეზე უსვამს ბრმას. არ წერია, რომ ბრმამ რაიმე თქვა, შეეკითხა, შეკრთა ან უკან დაიხია, არაფერი. იესო მაჩვენა თავისი სასწაული და დღესაც იმავეს აკეთებს. მე გავიაზრე, რომ იესოს არ დაუსვამს ბრმაკაცი და არ უთქვამს მისთვის: ჩემი სახელია იესო ქრისტე. მე მკურნალი ვარ. მე ახლა ვაპირებ მიწაზე დანერწყვებას და ამ ტალახის წასმას შენთვის, და როდესაც მას ჩამოიბან, თვალი აგეხილება. მას არ გაუკეთებია ეს. ღმერთს არ სჭირდება ჩემთვის თავისი გეგმის შესახებ მოყოლა. მე უბრალოდ უნდა ვიყო მშვიდად და უნდა მჯეროდეს, რომ მას აქვს გეგმა. ეს არის რწმენით სიარული. რაში გჭირდება რწმენა, თუ ღმერთი ყველაფერს გეტყვის? როდესაც 8 წლის ვიყავი და ვლოცულობდი ჩემს კიდურებზე, ღმერთს რომ ყველაფერი ეთქვა, რაც 33 წლის ასაკში იქნებოდა ჩემს ცხოვრებაში, მეხუმრებით მოუკვდებოდი შოკისგან. წიგნების წერა, რომლებიც 45 ენაზე ითარგმნა. ეს წარმოუდგენელი იყო. თუ ღმერთს შეუძლია გამოიყენოს ადამიანი ხელებისა და ფეხების გარეშე, რათა ის იყოს მისი ხელები და ფეხები, მაშინ ვინ არის ისეთი, ვისი გამოყენებაც მას არ შეუძლია? შენ უყვარხარ ღმერთს და ის კურნავს შენს გატეხილ გულსა და ცხოვრებას.